უდანაშაულოა ყველა პატიმარი დღეს, ვინც ზის ციხეში, ვისაც უსჯიან და მინდა ვთქვა, რომ ძალიან მძიმეა ამ ყველაფრის თანამონაწილე იყო ყოველდღიურად აწყდებოდა ესეთ უსამართლობას ამდენი უდანაშაულო ადამიანი, რომელიც სასჯელს იხდის ქვეყნის სიყვარულისთვის. თვალებახვეულები იმიტომ ვართ, დღეს ეს პერფორმანსი არის 300 ქალის მოძრაობის, რადგან გვაიძულებენ, რომ ვერაფერი ვერ დავინახოთ ამდენი უსამართლობა და ვერაფერი ვერ გავიგოთ, ვერ ხმა ვერ ამოვიღოთ. შესაბამისად, ვთვლი, რომ ძალიან მალე ეს ყველაფერი უნდა დასრულდეს და უნდა დასრულდეს ჩვენი გამარჯვებით, ქვეყნის გამარჯვებით და რეჟიმის პატიმრების დახსნით, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ეგ არის ჩემი ძალიან დიდი სურვილი და ოცნება, რომ ძალიან მალე ვნახო რეჟიმის ყველა პატიმარი გარეთ თავისუფალი. მადლობთ.